დავარ, მე მოდით მე სახელს თუ შეიძლება თქვენ ბევრს საუბრობთ ამ დღეებში და მე არ ვიქნები ხა არანაირად არც ორიგინალური არც განსხვავებული, მაგრამ ჩემთვის როგორც ჟურნალისტი ამას დავარქმევ რომ თქვენ დაიცავით პრემიერი ირაკლი კობახიძისგან და მისი გუნდისგან. სხვა შორის მან ჩამოთვალა თავისი გუნდი და მან ამ გუნდში დაასახელა იგივე მამუკა მდინარაძეც. ამიტომ დასამალი რა არის, ხო? ანუ თქვენ დაიცავით გიორგი კვირიკაშვილი თქვენივე თანა პარტიელებისგან. მე ასეთი ფორმულირება შემიძლია ამას მივცე. კატეგორიულად არ დამეთანხმებით? ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება თავისი ინტერპრეტაცია მიცეს და პრინციპში ახლა მე თვლი რომ ის განცხადებები რაც იყო გაკეთებული ეწინააღმდეგებოდა პრემიერ-მინისტრის განცხადებას და შესაბამისად მე როგორც მეგობარი პრემიერ-მინისტრის სწორედ ბრძანეთ გუნდის წევრი პრემიერ-მინისტრის მიერ დასახელებული კანდიდატად ერთ-ერთ რაიონში, იმიტომ რომ ჩვენ ძველი პარლამენტარობა გვაკავშირებს დიდი ხანი გვაკავშირებს. კი, მახსოვს, თქვენ ერთად იყავით ახალ მემარჯვენეებში და აქედან იწყება თქვენი მეგობრობა და შესაბამისად ამიტომაც უფრო თამამად გისვამთ მე კითხვას და ასე წარმოგიდგენ დღეს ეთერში როგორც პრემიერის გუნდის წევრი. მე ვფიქრობ, რომ პრემიერ-მინისტრი ისეთი პიროვნება მარტო ჩემო ინგა, მე ვფიქრობ, რომ პრემიერ-მინისტრთან ესეთ პიროვნებას არ უბრალოდ ზოგადად, არა მარტო პრემიერს, ისეთ პიროვნებას, როგორც არის გიორგი კვირიკაშვილი, მე ვფიქრობ, მეგობრობა მხოლოდ მისასალმებელია და კაი ადამიანია ხა. პირად ურთიერთობაშიც და მე ვფიქრობ ქვეყნისთვისაც და უბრალოდ რა მინდოდა მე თქვა რომ ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო საერთოდ როდესაც თავმჯდომარემ თქვა რომ მისი დასაყრდენი ხალხი არის თვითონ აღიარა რომ მას ყავს დასაყრდენი ხალხი და პარლამენტი რატო შედგება მაშინ 150 კაცისგან? Ну, ასე იგი შესაბამისად და თუ არის საკონსტიტუციო უმრავლესობა საჭირო 115 კაცი თუ 113 კაცი როგორც არის, შესაბამისად ამდენი ადამიანის შენახვას თუ საჭირო არ არის ისინი ყოველდღიურ ცხოვრებაში, მე ვფიქრობ შევამციროთ მაშინ გადამხდელების ფულსაც დავზოგავ 50-მდე ჩამოვიყვანოთ, 30-მდე ჩამოვიყვანოთ, თუ საკმარისი არის ამ ქვეყნის საკანონმდებლო საქმიანობისთვის 30-40 კაცი რაღაც მინდა მაშინ 150. ბატონო დავით, ანუ თქვენ ამბობთ რომ პარლამენტის თავმჯდომარემ შექმნა კრიზისი შიგნით გუნდში და პარლამენტში. მთელი ამ ხეების თქვენი განცხადებები ამაზე მეტყველებდა. ამაში წამომყვებით ამ ფიქრობ რომ როდესაც ადამიანი იძახის რომ ჩემი დასაყრდენი არის, მე მინდა ერთი მაგალითი მოვიყვანო. იოახიმ ლევი არის მსოფლიო ჩემპიონების გერმანელების ნაკრების კაპიტანი და როდესაც ის მიიწვიეს ლექციის წასაკითხად, რაში იყო მისი წარმატების თავარი ფორმულა. მან პირველი რაც დაასახელა თქვა რომ კომუნიკაცია, თავარი არის კომუნიკაცია ყველა ფეხბურთელთან. წარმოიდგინეთ ახლა 22 ფეხბურთელთან თუ თავარი კომუნიკაცია, მე ვფიქრობ რომ დეპუტატებთანაც ალბათ თავარი კომუნიკაცია. კომუნიკაციის უკმარისობა, შემდეგ რაღაც დისციპლინებზე, რაღაც სანქციებზე საუბარმა გამოიწვია გაღიზიანება, რა თქმა უნდა ახლა რა დროს დისციპლინაზე სანქციაზეა საუბარი, როდესაც ყველა ფრიზღიაობა ხდება, მაქსიმალური ჩართულობა უნდა იყოს, მე ვფიქრობ, საზოგადოების ყველა პროცესში და ჩვენ თუ ისევ დახურვაზე და დეპუტატებიდან რაღაცის დახურვას ვაპირებთ და მათთვის მხოლოდ სტომათა დარბაზში ამის გაცნობაზე და იქ გადაწყვეტილებების მიღებაზე, მე ვფიქრობ, ეს არასწორია და თვითონ გედის გაგზავნება. რითი დასრულდება ეს დაპირისპირება? აი რა მოლოდინი გაქვთ თქვენ, ბატონო დავით, მე ხარით პირდაპირ. ინგა, მე უბრალოდ პირდაპირ ვიტყვი, რომ იქიდან გამომდინარე, რომ გუშინ დღეს აღარ მესმის სანქციებზე, აღარ მესმის წინაპირობებზე საუბარი, აღარ მესმის დისციპლინაზე საუბარი, მე ვთვლი, რომ რაღაც აი ამ ჩვენ ერთკვირიანია თუ ათდღიანი, არც არ დამითვლია უთანხმოება ამ სანქციებთან მიმართებაში და ამ პირობებთან მიმართებაში თავის ნაყოფი გამოიღო და თუ ეს საკითხები მოიხსნება დისციპლინის საკითხი, მოიხსნება სანქციების საკითხი და რაღაც წინაპირობები მოიხსნება, მე ვფიქრობ, საკითხი ამოწურული იქნება, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვღებულობთ იმ თავისუფლებას, ჩვენი აზრის თავისუფლად გამოხატვის საშუალება საზოგადოების წინაშე, ჩვენი აზრის გამოხატვაში გიკრძალავენ თქვენი აზრის გამოხატვას, გიკრძალავენ თქვენს თავისუფალ სიტყვას, ბატონო დავით. ახა რო გითხრათ მიკრძალავთ დაიჯერებთ როგორ თქვენ თქვენგან გამიჭიდება დაჯერება, მაგრამ თქვენი საუბრიდან გამომდინარე აი ამაზე მეტყველებს. არა, უბრალოდ არის
Ari, ubrot, trogori ragatsa, khob saubari shigni sheileba ramdenis ginda ilaparako, magram. Itsit ro mediashi garkvoulat qovltvis erti da igive adamianebi iqven kartuli otsnebidan tsarmodgenilebi. Da mati pirits xteboda gashghereba იმ პოზიციის რაც ქართულ ოცნებას გააჩნია. და ხანდახან არის რომ შინაგანად ამას დეპუტატები არ ეთანხმებიან და მათი აზრის და ეს რაღაც ეხა გარკვეული ბევრისთვის ისეთი გაუგებარი სტრუქტურა, რატო თქვათ მას ართხოვენ კომენტარს და რატო თხოვენ ვიღაცას. Ну რაღაცა ეს არის ხო იმართება ეს ქაოსურად გაშვება ყველამ კარგად ვიცით. Ну ამბავს მე აქეთ მოგიყვები. თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობაში ზუსტად იგივე პროცესი იყო და ერთ მშვენიერ დღეს ძალიან